Радио Фортуна Ракурсит. Эфиршила Ракурсит. Საღამშვიდობისა ყველას, ტრადიციულად ხუთშაბათს ხუთსაათზე ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განვიხილავთ მიმდინარე კვირის აქტუალურ თემებს. გაგაცნობთ დღევანდელი დღის მთავარ სტუმარს. გეტყვით, რომ დღეს ერთი თემა მაქვს და ეს იქნება თბილისობა, რომელიც კვირის ბოლოს შაბათ-კვირას ჩატარდება და რას უმზადებს ამ ღონისძიებები არის დაგეგმილი, რას უმზადებს თბილისის მერია თბილისელებს, ყველაფერ ამაზე ჩემი სტუმარი მერიის კულტურის ღონისძიებების ცენტრის ხელმძღვანელი ზურაბ წერეთელი ისაუბრებს. რადიო ფორტუნას ეთერშია რაკურსი. ეკასაათაშვილთან ერთად. საღამშვიდობისა ბატონ ზურაბ, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საკმაოდ დაჭირთული პროგრამა აქვს, გაქვთ რამდენადაც მე ვიცი და ამ პროგრამაზე რომ ვისაუბროთ, გავაცნოთ თბილისელებს თუ რა ღონისძიებები ელოდება ჩაბატკვირას. დავიწყოთ იმით, ცენტრალური ღონისძიება სადღაც ჩატარდება წლევანდელი თბილისობის და შემდგომ უკვე მივყვეთ პროგრამას და ვისაუბროთ თბილისის რომელ კუთხეში იქნება და რა ღონისძიებები ჩატარდება თბილისის. ძალიან დატვირთული არის წლევანდელი თბილისობა. შეიძლება ითქვას, რომ არა შაბათკვირას, არამედ პარასკევს საღამოს იწყება. პარასკევს საღამოს უკვე ეროვნული მუზეუმის ეზოში საპატიო თბილისელის დაჯილდოების ცერემონიალი გამართება და ფაქტიურად ეს იქნება თბილისობის ოფიციალური გახსნა. შაბათ დილიდან მოყოლებული რიყეზე აბანოთუბანში, ანუ ცენტრალური ღონისძიებები, საერთოდ თბილისობის ღონისძიებები ტრადიციულად რიყეზე და აბანოთუბანში. მთელი ეს ტერიტორია დატვირთული იქნება ძალიან ბევრი და საინტერესო ღონისძიებით. ბევრი და საინტერესოს გულისხმობ არა მარტო კულტურულ ღონისძიებებს, არამედ სპორტულ ღონისძიებებს, ახალგაზრდულ საბავშვოს ღონისძიებები, რომელიც საინტერესო იქნება ჩვენი მოსახლეობის ყველა ფენისათვის, ყველა გემოვნების ადამიანისათვის და ყველა ასაკის ადამიანისათვის. აი მივყვეთ ასაკობრივად, ვთქვათ, ახალგაზრდები ძირითადად სად უნდა მივიდნენ, სად იქნება ძირითადი ღონისძიებები ახალგაზრდებს? ინტერესის მიხედვით, იცით, ახალგაზრდები, რომელსაც უნდა მოისმინონ ახალგაზრდული ბენდების შესრულება რიყეზე. ანუ ყველაფერი მან ხდება. რიყეზე, ორგასლის მოედანზე, აბანოთუბანში. დიდი მანძილი არ არის, ადვილი მისახვედრი არის სად და როგორ. პროგრამა არსებობს თბილისობის, საათების გაწერილი, მაგრამ ყველას ურჩევრო უბრალოდ ესე არ მივიდნენ, რომ ერთ ადგილას მივიდნენ და გაჩერდნენ. მივიდნენ, გაიარონ, გამოიარონ და ათვალიერონ, იმიტომ რომ ყველა ღონისძიება იქნება ძალიან საინტერესო. კონცერტების გარდა ახალგაზრდებისთვის რა ღონისძიებები იქნება? კონცერტების გარდა იქნება ძალიან საინტერესო სპორტული ღონისძიებები, კალათბურთი, შეჯიბრები, თეატრალური მსვლელობები. საინტერესო არის ჩემს აზრით ძალიან და რა შეიძლება ბავშვებს ხშირად მშობლებს მიყავთ ხოლმე ბავშვები თბილისობის დღესასწაულზე? ბავშვებისთვის თუ არის ბავშვებისთვისაც თეატრალური წარმოდგენები, ბახვაწერედიანის თოჯინური წარმოდგენა, საერთოდ თოჯინების თეატრის სხვა წარმოდგენებიც იქნება, სტანდარტული მხიარული ავტობუსის სახის მოხატვა, ანუ ყველაფერი იქნება ძალიან მხიარული ბავშვებისათვის. Ну ერთადერთი ძალიან გვაღელვებს ამინდის ამბავი, მაგრამ საუბედუროდ მაგას ჩვენ ვერ აკონტროლებთ, იმიტომ რომ თითქოს გადავრჩებით მაგ მიმართულებით. გუშინი ზახდა რო წვიმა უნდა იყოს, მაგრამ დღეს ჩვენი სინოპტიკოსები გვაიმედებენ, რომ თბილისობა მშრალად და თბილად. წინა თბილისობების დროს ხდებოდა ხოლმე ერთგვარი ბაზრობები ეწყობოდა სხვადასხვა უბნებში. ეს თუ არის დაგეგმილი წელს? იცით რა შეიძლება საქმე, დაგეგმილი არ არის. წინა თბილისობების დროსაც დაგეგმილი არ იყო. უბრალოდ ტრადიციულად თბილისობის დღესასწაულის დროს რაიონებიდან ჩამოდის ხალხი საშემოდგომო ნობათის გასაყიდად. ყველა რაიონში გამოყოფილი არის ადგილები, სადაც ამ ადამიანებს შეუძლიათ რომ თავისი პროდუქტი გაყიდონ. ეს ადგილები არის მოწესრიგებული, ყველა გამგებობა ძალიან აქტიურად არის ჩართული, მოწესრიგებული, დაბრენდილი და ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ეს გარე ვაჭრობა იყოს მაქსიმალურად ცივილურ ფორმით, კომფორტული. საწნახელი თუ დაიდგება წელსაც? ბატონო? საწნახელს თუ დადგავთ წელსაც? ანუ ესე იგი წელს ღვინის დაწურვა არ იგეგმება? ხო, ასეთი მასშტაბური ღვინის დაწურვა, როდესაც მთელი მთავრობა საწნახელში ჩადიოდა, არ ჩაშანიყო და არ წელს. რადიო ფორტუნას რაკურსით. ეთერშია რაკურსით.